საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით უმაღლესი განათლების რეფორმის სამთავრობო კომისიის სხდომა გაიმართა. შეხვედრაზე ყურადღება უმაღლესი განათლების სისტემაში არსებულ გამოწვევებზე გამახვილდა, როგორც ინფრასტრუქტურის, ასევე განათლების ხარისხის კუთხით. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა ქვეყანაში საუნივერსიტეტო განათლების სისტემის თვისებრივად გარდაქმნის მნიშვნელობას. კომისია უახლოეს პერიოდში შეიმუშავებს კონცეფციას, რომლის საფუძველზე შექმნილ სტრატეგიას უმაღლესი განათლების რეფორმა დაეფუძნება. ირაკლი კობახიძის შეფასებით, 2028 წლისთვის შესაძლებელია უნივერსიტეტებში როგორც ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარება, ასევე სწავლების და კვლევის ხარისხის გაუმჯობესება. კომისიის სხდომაზე აღინიშნა, რომ მნიშვნელოვანია მაქსიმალურად იყოს ათვისებული ყველა რესურსი, რათა 4 წელში თვისებრივად განახლებული სისტემა ჩამოყალიბდეს და ქართველმა სტუდენტმა საქართველოში ევროპული ხარისხის უმაღლესი განათლების მიღება შეძლოს. ჩვენ გავაკეთეთ პრეზენტაცია არსებული სიტუაციის, მათ შორის როგორც დაფინანსების ჭრილში, ასევე რეალობის აღწერა, მოცემულობა, რა გვაქვს უმაღლეს განათლებაში. დავაიდენტიფიცირეთ ყველა გამოწვევა, რომელიც უმაღლეს განათლებაში დღეს არსებობს საქართველოში. მთავარი სტრატეგიული მიზანი გახლავთ ის, რომ შევქმნათ მაქსიმალურად საუკეთესო პირობები უმაღლესი ხარისხიანი განათლების უზრუნველყოფისთვის, რათა სტუდენტებს ჰქონდეთ ეს განათლება მაქსიმალურად უზრუნველყოფილი. ეს გულისხმობს სხვადასხვა კომპონენტებს, მათ შორის საუკეთესო ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფას, მათთვის საუკეთესო სოციალური პირობების უზრუნველყოფას და რა თქმა უნდა გულისხმობს ასევე აკადემიური პერსონალისთვის საუკეთესო პირობების შექმნას.